საქართველოში პირველი ყველაზე დიდი აუთლეთ მაღაზია ერთი წლის გახდა. იუბილესთან დაკავშირებით მომხმარებლებს ატელიე აუთლეთის ფილიალებში სრულ კოლექციაზე გრანდიოზული 50%-იანი ფასდაკლება დახვდათ. იუბილარ მომხმარებლებს კი სურპრიზები. დაბადების დღეს არც სიახლეების გარეშე ჩაუვლია. ამოქმედდა ატელიე აუთლეთის დაგროვებითი სისტემა და დაგროვების ბარათი. Პირველი მორბივარ თაკ თურამე გჭირდება. მართლა თქო რომ არის ძალიან ფართო არჩევანი, ძალიან კარგი ხარესხის ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, კარგი ბრენდები, დემოკრატიული ცოტა ძვირიანიც და რასაც გაგწდებით ხოლმე მარჩევა. ხო, აბსოლუტურად ყველა ფენის ადამიანისთვის არის ხელმისაწვდომი, არის ფანტასტიკური ბრენდები და მართლა არის ყველაფერი, როდესაც შეიძლება შემოხვიდე და იყიდო ის რაც გინდა, ძალიან იაფში და გულო და სულო. იგი ნამდვილად ასეა და როგორც ხედავთ, ძალიან პოპულარული სარგებლობს ეს მაღაზი, იმიტომ რომ ეს ფილიალია. სავსე და ჩვენ ხო ამოდით, დაგვიჯერეთ რა, დაგვიჯერეთ. ეს ჩვენ არის ვიკადრებ რაღაც. არ ვიკადრებ ჩვენ ხოლოს, არა. როგორც ყოველთვის ატელი აუთლეთი ცდილობს რომ განსაკუთრებული შეთავაზებები შესთავაზოს ჩვენს მომხმარებელს. დღესაც აი დაბადების დღესთან დაკავშირებით გვაქვს 50%-იანი ფასდაკლება და ჩვენი მომხმარებელი ძალიან გახარებულია დღევანდელი დღით. შევეცდებით რომ სამომავლოდ შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს განსხვავებული მოდელები კიდევ დამატებული ბრენდებით იმისათვის რომ განსხვავებულად ჩაიცვას ჩვენმა მომხმარებელმა. ატელიე აუთლეთში მომხმარებლებს 50-მდე პრემიუმ ბრენდის, ქალის, მამაკაცის და ბავშვის ტანსაცმლის, ფეხსაცმლის, აქსესუარებისა და პარფიუმერიის შეძენა შეუძლია. მაღაზიებში კი ყოველ შაბათს განახლებული კოლექციებია წარმოდგენილი. გარდა ამისა, ყველა ფილიალში განთავსებულია სალიკვიდაციო კუთხე. აქვე შეგახსენებთ, რომ ატელიე აუთლეთი თბილისში, შეშელიძის 128 და 26 მაისის ქუჩის პირველ ნომერში მდებარეობს. ასევე ბათუმში, ბათუმი მოლის მესამე სართულზე.